მოგესალმებით, მეგობრებო, თქვენ არსებობთ და არ ხკავშირავს სამი და თქვენ როგორც უკვე ხვდებით, მე ვბრუნდები ჩემს საყვარელ სოფელში. საქმე იმაშია მეგობრებო, რომ მე ჯერ კიდე დილაუთენია მე ავდექი და წავედი ჩემს საყვარელ ტბასთან, ჩვენს სოფელთან, რომელიც არის განლაგებული. ვიყავი იქ 1 საათი, ცოტა იქ გავისეირნე, ასე ვთქვათ, იქ ტყესთან და ძლივს ბრუნდები ჩემს საყვარელ სოფელში, მოვით უკვე წავიდეთ. თან სამუშაო პრინციპში ბევრი არ მაქვს. პრინციპში ჯერჯერობით ფერმები არ გაიზარდა, მაგრამ აი იმ პრინციპში იმ ფერმებშიც არ არის ბევრი. ოპა, შეძელნიკებო, გამარჯობა და რას გახართ ჩემს სახლთან? საბა გამარჯობა, ჩვენ ზუსტად შეგელოდებოდით. მე მელოდებოდით და რისთვის რაღაც ხომ არ მოხდა? რა უბრალოდ ჩვენ გინდოდა დაგვეპატიჟები და შენ ცოტა გავისეირნოთ შეიძლება ტყეს, სადაც ჩვენს სოფელთან ახლოს არის განლაგებული ტბა, სთან იქ. შეძენიკო, მაგისთვის ისა დიდბოის გიხდი, მაგრამ მე უკვე ვიყავი იმ ტბასთან ზუსტად დილაუთენია წასული, მაგიტომ ცოტა დავიღალი და შემდეგში წავიდეთ, კარგი? კარგი, საბავშვო, კარგად. კარგად შეძენიკებო, კარგად მეგობრებო, ძლივს ჩემი სახლი და რამოდენიმე საათი უბრალოდ მეგობრებო ვიყავი იმ ტბასთან, იქ გავისეირნე, იცით რამოდენიმე კილომეტრი დავარტყი და მართლაც დავიღალი, არ ვიცი, ცოტა ხანი დავისვენო, თუ ჯერ ჩემი სამუშაო გავაკეთო და მერე დავისვენო. მოდით მეგობრებო, ისე მართლა ჯერ გავაკეთებ ჩემს სამუშაოს, ვერ გავიგე, ეს რა არის? მეგობრებო, თქვენც ხედავთ ამას? რაღაც აი ამ ხის ტექსტურა არ ემთხვევა აი ამ ხის, უფრო მუქია. ვერ გავიგე. რა, იატაკი დამიძოდა თუ რა? და არ უნდა იყოს მასე. ტაქს, კაი, ოკეი, თუ რამეა შევცვლი ამას რა უნდა რამოდენიმე წუთი, მაგრამ მართლა ისე გასაკვირია, შეიძლება მართლა იატაკი დამიძოდა. ტაკ, ოკეი. რაზე ასეკვირია? ტაკ, ჩემი ფერმების სამუშაო. ტაქს, ოკეი, მე აუცილებლად დავიღებ კიდე. ხეს დავაშეხო, ასე ვთქვათ, რომ ჩემი იატაკი შევასწორე, იმიტომ რაღაც მართლა არ მომწონს. შეიძლება მართლა დაძველდა. ტაქს, შეძენიკო, ერთად მადლობა დიდი, შენი დახმარება ახლა არ მჭირდება. დიდი მადლობა. ტაკ, ოპ, ასე. ტაკ. ტაქს, ასე. პრინციპში მე მეგობრებო, ბევრი ფერმასაც არ გავაკეთებ, უბრალოდ ახლა გავაკეთებ აი ამ ფერმას და იმ ფერმას და იმ დიდ ფერმა. აი როგორ უნდა ელაპარაკოთ ახლა მეგობრებო ასეთ ადამიანს, აი სერიოზულად. კაი, პრინციპში ამ ფერმაშიც არ არის ბევრი გაზრდილი. მოვით ავიღოთ ხოლმე ის საფილო რაც არის გაზრდილი და დანარჩენი რაც ჯერჯერობით არ გაიზარდა, დავანებოთ თავი და შემდეგ დღეს დავკრიფოთ და რაც გაიზარდა მხოლოდ ის დავკრიფოთ. всё, პრინციპში მეგობრებო, მოითავა ვნახოთ ის ფერმა. და ხომ როგორც ხვდები ის ფერმა საერთოდ არ არის გაზრდილი, ტაკ და ხომ შეგეთხოთ ახლა იზრდება. აქ ყველაფერი მხოლოდ ერთ-ერთი აი ამ კარტოფილს ავიღებ და ჩავსვო. ახავს ძალიან შვენიერია მეგობრებო. ასე ვთქვათ, ნორმალურად დავისვენებ თანაც. კაი, მოვით ახლა წავიდეთ. ცოტა ხანი დავისვენებ. არ ვიცი, კომპიუტერთან დავჭდები ან რაღაცას გავაკეთებ. ხო, ეს ხე. კაი, პრინციპში არ აუშავს. ცოტა ხანი 1-40 წუთი ვიждები კომპიუტერთან, მე ცოტა ხანი დავისვენებ და მერე უკვე შევასწორებ მაგ იატაკს. ტაკ, ესეც არა და რა კარგი ლიმონათი იყო. ტაკ, ესეც არა. ჯანდაბა, მეგობრებო, მოკეთ უკვე დაგიბრუნდით. ვერც ერთი ნორმალური ფილმი ვერ ვნახე, რომელიც შემეძლო ნორმალურად ასე ვთქვათ, მეყურებინა. ერთ-ერთი რაც შემხვდა, ეს მხოლოდ ეს არასაინტერესო ფილმები. ტაკს, ოკეი. გამორთულობ რო კარგია კომპიუტერ სპეციფში. ტაკს, ამ სტეიქსაც ჩავდებ მათ სივარში. ტაკს, და რა საერთოდ დამოვიწყდა ეს ბლოკი, ხო, ახლა უნდა შევცვალო ეს ბლოკი, მეგობრებო, მოვით ახლა წავიდეთ. მე არ მინდა ახლა ჩვენი ასე ვთქვათ სოფლის ინფრასტრუქტურა შევცვალო, რაღაცნაირად გავაღიზიანო, მაგიტომ აი ახლა აი ამ ტყეში შევალ, სადაც ღრმა ტყეში შევალ და იქიდან ავიღებ აი ასეთ ხეს. მე ბევრი არ მჭირდება, მხოლოდ ერთი რომ შევცვალო ეგ ბლოკი.
სადაც ახლა ღრმად შევიდეთ, რომ ასე თქვა ჩვენი სოფლის ინფრასტრუქტურა არ დაზიანდეს და так, ну თან დიდ ხეებსაც აი ეს მეგობრებო, აი ამ ხისგან პრინციპში ერთს ავიღებ და ისეც რომ პრინციპში არც ჩანდეს რომ რაღაცნაირად რაღაცა так, მოხდა აი ეს მეგობრებო ბლოკს ავიღებ და დავკრავთავ ახლა მაგისგან მეგობრებო 4 გამოვიდა ზუსტად მეგობრებო ყოფნის. წავიდეთ მეგობრებო ახლა ჩვენ სოფელში და ძლივს შევცვალოთ ის უხეში ბლოკი. ისე მართლა მეგობრებო მაინტერესებს როგორ ხომ არ შევცვალო ისე მთლიანი იატაკი, მაგრამ არა დღეს რაღაც ძალიან მეზარება. უფრო კარგია მეგობრებო შეგეთ როგორი პატარა ნიშნავდა. Так, окей. Да-на-на-на-на, так, მოიცა შევცვალოთ მეგობრებო. Так, შეიძლება მე მინდა ჩემი ყუთი არის გატენილი. არა უშავს პრინციპში მოვით. ახლა პრინციპში ასევე გავაფუჭოთ. მაგით მეგობრებო მოითავიღოთ ახლა ჩვენი ნაჯახი. Так, და გავტეხოთ ეს იატაკი რომელიც ძალიან დაწველდა. ხერხს მეგობრებო. Так, ხელი ავამუშავოთ და წავიდა რაღაც ძალიან კარგად დაჭდა და ვერ გავიგე. ეს რას ნიშნავს? Stop. რა? სარდაფი? მეგობრებო, მე ხომ არ მეჩვენება, მე ერთ-ერთი ვხედავ ამას? თუ სიმართლეა. Так, ვერ გავიგე. რა სარდაფი? ჩემთან მეგობრებო, თქვენ თვითონ იცით, რისგან შედგება ჩემი სახლი და არასდროს ცხოვრებაში მე არ მქონდა სარდაფი გაშენებული. ეს რა არის? Так, ეს უკვე ძალიან საინტერესოა. შეიძლება რაღაც დაზიანებული იატაკია ეს ბლოკი, რომელიც უკვე მართლა დაწველებული იყო, მეორეც ერთი რაღაც სარდაფი, კიბეებისთანაც მეგობრებო. რა ვქნათ? ჩავიდეთ? Так, მეგობრებო, ერთად ხმლის გარეშე მეგობრებო მე არც დარჩავა. თან უკვე ახლა საღამოც იქნება და უფრო საშიში იქნება. კაი მეგობრებო, მოითავა ჩავიდეთ. მამის მართლა გითხრათ ძალიან მეშინია. Так და გაგიშება. ეს არ შეიძლება იყოს. Stop. მე ერთ-ერთი ვხედავ ამას? არა, ძალიან გთხოვთ, მითხარით რომ ეს უბრალოდ სიზმა, ეს უბრალოდ კოშმარია, ეს უბრალოდ მელანდება. რა, stop. არა მეგობრებო, ეს სიმართლე, ეს ნახდის სიმართლეა. Stop. საიდან? როგორ აღმოჩნდა ჩემი Stop. როგორ აღმოჩნდა ჩემი სახლის რაღაც სარდაფში? რა ჩანდაბა? Stop. ეს მართლა არ მელანდება. ეს არ არის კოშმარი, დიდი სამწუხაროდ. Stop. და ეს რას ნიშნავს? მე უკვე დიდი ხანია მეგობრებო დამავიწყდა. ეს ტელეპორტი რისთვის დაბრუნდა? და როგორ აღმოჩნდა? Так, მეგობრებო, ეს ძალიან არ მომწონს. Так. ეს კარები, ეს ყვითელი ბეწვი, ეს ნახევარ ბლოკები. არა მეგობრებო, მე არც კი მინდა, მეგობრებო, დიდი ხანია დამავიწყდა ამ ტელეპორტის შესახებ და მართლა უნდა დამავიწყდეს. ყველაფერი ამ ტელეპორტთან რაც არის კავშირი, ყველაფერი უნდა დამავიწყდეს. Stop. ეს მეგობრებო მართლა არ მომწონს. Так, იცით რა უფრო კარგია, იცით რას ვიზამ ახლა დროზე ამ იატაკს აი ასე გავაკეთებ. რაღაცნაირად ახლა ამ ყველაფერი უნდა დავივიწყო, მაგრამ ამ ტელეპორტს ჯერჯერობით არ დავამტრო, იმიტომ შესაძლებელია გადავიღო კიდე ერთი ვიდეო.
მაგრამ მეგობრებო, თუ თქვენ არ იცით რა ტელეპორტია, რის შესახებ არის და რატომ ეშინია ამ ტელეპორტის ასე, უბრალოდ ნახეთ ის ორი ვიდეო, პირველი ვიდეო, რომელსაც ქვია რა უქნა ამ გასაღებად ჩემს სოფელს მინიკრაფტში და მეორე ვიდეო ამ ფერმის თულმა დამეხმარა მე სოფლის აღდგენაში მინიკრაფტში. თუ თქვენ მეგობრებო არ უყურეთ მაგ ვიდეოს, თქვენ ვერაფერს ვერ გაიგებთ რატომ მეშინია ამ ჩანდაბურ ტელეპორტს, რომელიც უკვე დამავიწყდა ამდენი ხანია, ასე ძალიან. მოგეთ მეგობრებო, მადლობა დიდი ყველა ვიდეოს მომდე. თუ მოგეცეთ ლაიქეთ, მე კახა წავედი. ნახვამდის.